მოგესალმებით ეთერშია სტასოტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. საქართველოში აშენდება არა ორი არაბული ქალაქი, არამედ შეიქმნება ორი ულამაზესი ქართული ევროპული ტიპის განაშენიანების სივრცე თბილისისა და ბათუმის მიმდებარედ. სულ გათვალისწინებულია 16,000 საცხოვრებელი სახლისა და ბინის მშენებლობა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ განაცხადა. პრემიერის შეფასებით მთლიანად სიცრუეზეა აგებული ის ანტისახელმწიფოებრივი კამპანია, რომელიც საქართველოს არაკეთილმოსურნეებმა ამ უპრეცედენტო საინვესტიციო პროექტის წინააღმდეგ წამოიწყეს. როგორც პრემიერმა განმარტა, უცხოელ მყიდველებს არ მიენიჭებათ არავითარი სპეციალური შეღავათება საქართველოში ბინადრობის ნებართვის მიღების თვალსაზრისით. ეს იყო გარედან თავს მოხვეული რაღაც დამოუკიდებელი ვითომ შექმნილი ორგანო რეალურად აღნიშნული მიმართულება შევა აუდიტის სამსახურში. არც ვიცი რა გითხრათ. ასე ეხმაურება ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახა კალაძე იმ ფაქტს, რომ 2026 წლის 2 მარტიდან ანტიკორუფციული ბიურო გაუქმდება. მისი ფუნქციები კი სრულად გადაეცემა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს. ამასთან შეკითხვაზე ახსენდება თუ არა ერთი ფაქტი, რომელიც ანტიკორუფციულმა ბიურომ გამოავლინა, კალაძე პასუხობს: ვერ გეტყვით, არ დავინტერესებულ ვარ ამით, ჩემი საქმით ვარ დაკავებული, ჩემი საქმე მაინტერესებს. ეს არის პრიორიტეტი, რას გავაკეთებ ჩემი ქალაქისთვის და ქალაქელებისთვის. შეგახსენებთ, 2026 წლის 2 მარტიდან ანტიკორუფციული ბიურო გაუქმდება. მისი ფუნქციები კი სრულად გადაეცემა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს. ჩვენ ვხედავთ იმ არამეგობრულ დამოკიდებულებას, რომელიც უკრაინის ხელისუფლებას ქართული ხალხის მიმართ გააჩნია. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, რითაც უპასუხა შეკითხვას, როგორ შეაფასებდა უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველ მიხაილო პოდოლიაკის განცხადებას, რომ მიხეილ სააკაშვილის უკრაინაში წაყვანა მათი დღის წესრიგის ნაწილია. მისივე თქმით, ეს არის დიდი უმადურობა უკრაინის ხელისუფლების მხრიდან. პაპუაშვილის თქმით, სააკაშვილი უკრაინის ხელისუფლების ორგანიზებით არჩევნების წინ შემოაპარეს იმისთვის, რომ აერიათ და ქაოსში ჩაეგდოთ ქვეყანა. ფაქტები თვითონ ღაღადებენ სიმართლეს, ვინ ჩამოიყვანა სააკაშვილი. ვიცით და მხილებულია იმ ადამიანის მხრიდან, ვინც მის ტრანსპორტირებას ახდენდა, რომ 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინა დღეებში მისი შემოპარება ორგანიზებული იყო უკრაინის სამხედრო თუ კონტრდაზვერვის სამსახურის, მისი ხელმძღვანელის გია ლორთქიფანიძის მიერ. სააკაშვილი უკრაინის ხელისუფლების ორგანიზებით არჩევნების წინ შემოაპარეს იმისთვის, რომ აერიათ ქვეყანა, განაცხადა პაპუაშვილმა. ქართული ოცნება ახალ საარჩევნო კოდექსზე მუშაობას იწყებს. როგორც ბრიფინგზე პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, კოდექსი სრულად გადამუშავდება. ერთ-ერთი ცვლილებებით კი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მსგავსად მოქალაქეების საქართველოს პარლამენტის არჩევნებზეც ხმის მიცემას მხოლოდ საქართველოს სახელმწიფო საზღვრებში შეძლებენ. კოდექსის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება ეხება არარეზიდენტი მოქალაქეების უცხოეთში მყოფი პირების არჩევნებში ხმის მიცემის წესს. უპირველეს ყოვლისა ხაზი უნდა გაისვას, რომ არაფერი იცვლება სხვა სახელმწიფოში მყოფი მოქალაქეების საარჩევნო უფლებაში. ამავე დროს ცვლილება ეხება ხმის მიცემის პროცედურას და გულისხმობს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მსგავსად საქართველოს პარლამენტის არჩევნებზეც ხმის მიცემას მხოლოდ საქართველოს სახელმწიფო საზღვრებში. ქართულმა ოცნებამ ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე შექმნილი ადმინისტრაციულ-ტერიტორიული ერთეულის ადმინისტრაციის გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო. აღნიშნული გადაწყვეტილების თაობაზე პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილის ბრიფინგიდან გახდა ცნობილი. ამასთან, როგორც პაპუაშვილმა განაცხადა, ფუნქციონირებას განაგრძობენ ახალგორის, ქურთის, თიღვისა და ირიდვის მუნიციპალიტეტები, რომლებიც მისივე თქმით კონსტიტუციის სრული დაცვით არჩეულ იქნა 2006 წელს. დღევანდელი გადასახედიდან ნათელია, რომ აღნიშნული გადაწყვეტილებები იყო გარე ძალების გეოპოლიტიკური თამაშის ნაწილი, რომელშიც საქართველოს შესაწერი პაიკის როლი დაეკისრა. სააკაშვილის ხელით გატარებულმა პოლიტიკამ რეგიონში ვითარების ესკალაცია გამოიწვია და საბოლოოდ ქვეყანა ომამდე მიიყვანა, განაცხადა შალვა პაპუაშვილმა. 17-18 ნოემბერს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაკა ბოჭორიშვილი ისრაელის სახელმწიფოში პირველ ოფიციალურ ვიზიტს მართავს. ამის შესახებ ინფორმაციას საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. მაკა ბოჭორიშვილი შეხვედრებს გამართავს ისრაელის სახელმწიფოს საგარეო საქმეთა მინისტრთან, ქნესეთის სპიკერთან, ეროვნული უსაფრთხოების მინისტრთან და სოფლის მეურნეობის და სასურსათო უსაფრთხოების მინისტრთან. ვიზიტის ფარგლებში მაკა ბოჭორიშვილი იერუსალიმის მართლმადიდებლურ საპატრიარქოს ეწვევა და იერუსალიმის პატრიარქს მის უწმინდესობა თეოფილე მესამეს შეხვდება. მაკა ბოჭორიშვილი იერუსალიმში ჰოლოკოსტის მსხვერპლთა მემორიალს იად ვაშემი გვირგვინით შეამკობს. ნათქვამია ინფორმაციაში. ირაკლი ყობახიძეს ძალიან სწრაფად ამოუვარდა თავიდან თავისი განცხადება 2028 წლამდე ევროკავშირში ინტეგრაციის შეჩერებასთან დაკავშირებით და დღეს სრულიად უტიფრად აცხადებს, რომ ქართულ ოცნებას უარი არ უთქვამს ევროპულ ინტეგრაციაზე. ამის შესახებ ანალიტიკოსმა ლელა ჯეჯელავამ პალიტრანიუსის გადაცემაში დღის ნიუსრუმი განაცხადა. მისი თქმით, ქართული ოცნების მიერ გადადგმული ნაბიჯები ევროპულ სტანდარტებსა და იმ ვალდებულებებს ეწინააღმდეგება, რომელსაც ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანებამდე უნდა მივიყვანეთ. გასული 1 წლის განმავლობაში ქართული ხალხის თავზე ალბათ მარტო წისქვილის ქვა არ დატრიალდა.
რეალებულა ქართული სახელმწიფოს ბედი და მომავალი ქართველი ხალხის განსასაზღვრია და არა რომელიმე პოლიტიკური გუნდის მით უმეტეს მაშინ, როდესაც მისი ხელისუფლების ლეგიტიმაციის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას არა მარტო ქართული ხალხის, ისე საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ჯერ კიდევ COVID პანდემიის დროს ქართულმა ოცნებამ უარი თქვა ევროპის რეკონსტრუქციის ბანკის ფინანსურ დახმარებაზე და არჩევანი აზიის განვითარების ბანკზე გააკეთა. ეს პირველი ინდიკატორი იყო. შემდეგ ნიკა მელიას, ნიკა გვარამიას და ასე შემდეგ დაპატიმრება. ოცნება ყოველდღიურად ამტკიცებდა, რომ არაპირებდა ევროპული სახელმწიფოს სტანდარტებით ეცხოვრა. ეს ძალიან თვალშისაცემი და ნათელი იყო, განაცხადა ლელა ჯეჯელავა. როდესაც ერთ საინვესტიციო პროექტის ქვეყნის განვითარებისთვის ამხელა ეფექტი მოაქვს, გასაკვირი არაა, რომ საქართველოს უცხოტომელი არაკეთილმოსურნეები მის წინააღმდეგ ასე აქტიურობენ და საკუთარ აგენტურას სრული ძალისხმევით ამუშავებენ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ Eagle Hills-ის პროექტთან დაკავშირებით განაცხადა. პრემიერის თქმით, პროექტის საქართველოს ეროვნული ინტერესების სრული დაცვით განხორციელებაზე ხელისუფლება იღებს სრულ პასუხისმგებლობას. ამასთან, როგორც ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, ხელისუფლება სრულად დაიცავს საქართველოს ეროვნულ და დემოგრაფიულ ინტერესებს და მხოლოდ ამ პირობებში განხორციელდება ყველა პროექტი, რომელიც საქართველოს ეკონომიკურ წინსვლას და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას მეტ კეთილდღეობას მოუტანს. მისი თქმით, ხელისუფლება მზად არის უპასუხოს ყველა შეკითხვას Eagle Hills-თან გაფორმებული ხელშეკრულების საკითხებთან დაკავშირებით, ხოლო განაშენიანების გენერალური გეგმა გამჭვირვალედ კანონით გათვალისწინებული პროცედურების დაცვით დამტკიცდება. ახლა არავინ თქვას, რომ მართლა ზურგზე მოიკიდა გახარიამ ჩორჩანას საგუშაგო და ისე ჩადგა, რომ კაციშვილმა არ იცოდა. თუ უნდათ ხალხს დააჯერონ, რომ ეს ისე გააკეთა გახარიამ, რომ ვერავინ ვერაფერი გაიგო, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ საერთოდ ბრმები და ყრუები იყვნენ და რომ სახელმწიფო საერთოდ არ გვქონდა. ამის შესახებ ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა თეონა აქუბარდიამ პალიტრანიუსის გადაცემაში დღის ნიუსრუმი განაცხადა, რითაც ყოფილ პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას მიმართ ეგრეთ წოდებული ჩორჩანას ეპიზოდზე გამოძიების დაწყებას გამოეხმაურა. როგორც აქუბარდიამ აღნიშნა, მიუხედავად იმისა, რომ სულში გახარიას კრიტიკოსი იყო, გახარიას ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება სწორედ ჩორჩანას საგუშაგოს ჩათმა იყო საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. გარდა ამისა, აქუბარდიამ ისაუბრა 28 ნოემბერს დაგეგმილ საპროტესტო აქციაზეც და აღნიშნა, რომ 28 ნოემბერი ერთ თარიღად კი არა, არამედ იმ პროცესად უნდა აღვიქვათ, რომელიც ამ ერთი წლის განმავლობაში განვითარდა. გარდა ამისა, აქუბარდიამ ისაუბრა არაბული საინვესტიციო ჯგუფის Eagle Hills-ის პროექტზეც და აღნიშნა, რომ მთავარი შეკითხვა არის ის, თუ რატომ მალავენ და რატომ ასაიდუმლოებენ ხელშეკრულებას. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით უახლოეს დღეებში საქართველოში თბილი და უნალექო ამინდია მოსალოდნელი. 18-21 ნოემბერი თბილისში უნალექოდ ჩაივლის. ჰაერის ტემპერატურა დღისით 18-20 გრადუსით აფიქსირდება. სანაპირო რაიონებში თბილი და უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 21-23 გრადუსით აფიქსირდება. დასავლეთ საქართველოს დაბლობ რაიონებში თბილი და უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 22-24 გრადუსით აფიქსირდება. ხოლო აღმოსავლეთ საქართველოს მთიან რაიონებში უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა დღისით 16-18 გრადუსით აფიქსირდება. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ბოლო დროს ატმოსფერულ ჰაერში მყარი ნაწილაკების მომატებული კონცენტრაცია ქვეყანაში სამხრეთიდან უდაბნოს მტვრის მასების გავრცელებით არის განპირობებული. გასულ დღეებთან შედარებით ატმოსფერული ჰაერის ტრანსსასაზღვრო დაბინძურება მცირედით შესუსტებულია. პროცესის სინოპტიკურ მდგომარეობაზეა დამოკიდებული მყარი ნაწილაკების მაჩვენებლების კლება მომდევნო დღეებშიც გაგრძელდება. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს ეროვნული სააგენტო ატმოსფერული ჰაერის ხარისხის უწყვეტ მონიტორინგს ახორციელებს. ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. გაერთიანებული სამეფოს მთავრობაში აცხადებენ, რომ ლტოლვილის სტატუსი დროებითი გახდება და მუდმივი ცხოვრების უფლების მოლოდინი 4-ჯერ 20 წლამდე გაიზრდება. ინფორმაციას Reuters-ი ავრცელებს. გამოცემა წერს, რომ აღნიშნული ზომების გატარება ქვეყნის მიერ თანამედროვე დროში თავშესაფრის მაძიებელთან დაკავშირებული პოლიტიკის ყველაზე მასშტაბური რეფორმის ფარგლებში იგეგმება. გაერთიანებული სამეფოს მთავრობაში აცხადებენ, რომ მათი სტიმული იქნება დანიის მიდგომა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მკაცრია ევროპაში. სამინისტროში განმარტავენ, რომ გადასახადის გადამხდელობის მიერ დაფინანსებული მხარდაჭერა პრიორიტეტული იქნება იმ პირებისთვის, რომლებიც ეკონომიკასა და ადგილობრივ თემებში წვლილს შეიტანენ. უწყების განცხადებით, ლტოლვილთა დაცვა დროებითი იქნება, რეგულარულად გადამოწმდება და გაუქმდება, თუ მშობლიური ქვეყანა უსაფრთხოდ ჩაითვლება. პოლონეთის პრემიერ-მინისტრი დონალდ ტუსკის განცხადებით, ხელისუფლება პოლონეთის რკინიგზაზე ვარშავასა და ლუბლინს შორის კვირას მომხდარ ინციდენტს განზრახ დივერსიის აქტად მიიჩნევს. სამწუხაროდ ყველაზე ცუდი ვარაუდები დადასტურდა ვარშავა-ლუბლინის მარშრუტზე დივერსია განხორციელდა. ასაფეთქებელი მოწყობილობის აფეთქებამ რკინიგზის ლიანდაგები გაანადგურა, ადგილზე სამსახურები და პროკურატურა მუშაობენ. დაზიანება ასევე აღმოაჩინეს იმავე მარშრუტზე ლუბლინთან უფრო ახლოს. უსაფრთხოების სამსახურები და პროკურატურა სოფელ მიკაში გამოძიებას აგრძელებენ. სამწუხაროდ ეჭუგარეშია, რომ საქმე დივერსიულ აქტთან გვაქვს. ამ სტრატეგიული რკინიგზის ხაზის კიდევ ერთ მონაკვეთზე, სადაც ლიანდაგები დაზიანდა და გამოძიება მიმდინარეობს, დაწერა ტუსკმა სოციალურ ქსელში.
უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი პარიზში ჩავიდა, სადაც მას საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი დახვდა. ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. მათივე ინფორმაციით ზელენსკი და მისი გუნდი პარიზის გარეუბანში ვილა კუბლეში 107 საჰაერო ბაზაზე ჩავიდნენ, სადაც ემანუელ მაკრონმა საზეიმო დახვედრა მოუწყო. ზელენსკიმ განაცხადა, რომ საფრანგეთთან მნიშვნელოვანი შეთანხმება გამოცხადდება, რომელიც უკრაინის ავიაციის გაძლიერებას ეხება. მოვამზადეთ ისტორიული შეთანხმება საფრანგეთთან, ეს მნიშვნელოვნად გააძლიერებს ჩვენს ავიაციას, საჰაერო თავდაცვას და სხვა თავდაცვით შესაძლებლობებს. აღნიშნა ზელენსკიმ. შეგახსენებთ, კვირას ზელენსკი საბერძნეთში იმყოფებოდა, შემდეგი ვიზიტი კი ესპანეთში აქვს დაგეგმილი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებით სენატის კანონპროექტი, რომელიც რუსეთთან საქმიანი ურთიერთობების მქონე ქვეყნებისთვის სანქციების დაწესებას ითვალისწინებს, მისთვის მისაღებია. რესპუბლიკელები წარმოადგენენ კანონპროექტს, რომელიც ძალიან მკაცრ სანქციებს აწესებს რუსეთთან საქმიანი ურთიერთობების მქონე ნებისმიერი ქვეყნისთვის, განუცხადა ტრამპმა ჟურნალისტებს. სენატის უმრავლესობის ლიდერმა ჯონ ტუნმა ოქტომბერში განაცხადა, რომ მზად იყო კენჭისყრაზე წარედგინა სენატორ ლინდსი გრეჰემის მიერ მხარდაჭერილი კანონპროექტი, რომელიც რუსეთისთვის სანქციების დაწესებას ითვალისწინებს. პროექტის საშუალებას მისცემს დონალდ ტრამპს 500%-ამდე ტარიფები დააწესოს იმ ქვეყნებიდან იმპორტირებულ საქონელზე, რომლებიც რუსულ ენერგეტიკულ პროდუქტებს ყიდულობენ და აქტიურად არ უჭერენ მხარს უკრაინას. შესაძლოა ირანიც დავამატოთ, განაცხადა ტრამპმა, თუმცა დეტალები არ დაუზუსტებია. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.